expediția romelic iqo Pakistanshi, romelmas daimsakhura okros tseraqeni, viqavit sami kartveli tsasuli, Georgi Tepnadze, Archil Badriashvili da Mey Bakargelashvili. Am expediciamde ჩვენ ბევრ მთაზე ვიყავით, ბე სხვადასხვა ექსპედიციებში ვიყავით ერთად, ანუ ერთად სიარულის დიდი გამოცდილება ჰქონდა. Და პაკისტანი ავირჩიეთ, იმიტომ რომ ის ცოტა დავიწყებული რეგიონი იყო, ჰინდიკუშის მთათა სისტემა, პაკისტანი ავღანეთის საზღვარია, რომელზეც იყო 7300 მეტრიანი აუსველი მწვერვალი სარაგრადი, რომელსაც თვალი დავადგით და რაღაც სურვილი ჰქონდა, რომ მოგვესინჯა ჩვენი ძალები, მოკლედ რამდენად შეგვეძლო ამ მწვერვალზე ავსულიყავით. Saragrari, albat upro mainz gansakutrebuli iqo, misi sirtulisa da simaglis gamo, tu akamde is pirveli asvlebi 6400-6600 metrande merqeobda, es uke 7300 metriani ausveli mta iqo, teknikurat rtuli, magram movemzadet shesabamisat, rats shegvezlo ar davzoget tsalebi. Da, gavem gzauret zapkhulis bolosken agvistoshi ukve Pakistanshi. Sadats gavaketets erti asla mtaze, romeli mtats ausveli iqo aseve. Es aris Langutae Barfi. Pakistanis khvidan iqo ausveli 6833 metris simaglis mta. Da gaketa pirveli asla, esets kartvelebis asla. Aclimatizația cargi gaviareț, carg formași ceau de chitupro. Da, da, aici o asla cu sara grarze romelic. În prima zi ufur tuli agmocin, da, izret armo guedgi. Mogleț hram ais. Vide chit pe erualze. Cadarul de vida pe din ierebi. Sacma out tamgleli, da stresuli, o, es marșul, titon sara grarze. Iqo erti kargi momenti, rodesats odnav es daghiloba, choda gaifanta es iqo choda amindi sheitsvala da tova tsamovida, magram kari arigznoboda moglet. Magram iqo eseti utsnauri shemtkhova, rom teli dghe tovda dilnan sagaunde, tovda khvevidan zevit. Albat es nakadi urtqavda am dit kedlebs da es pantelebi, magram vizualurat iseti iqo, rom qvela jiuri ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ყველამ ერთხმად აღიარა, რომ ეს ასვლა იყო საუკეთესო. შემდეგი თავობებისთვის ცხადია და ნათელია ის, რომ თუ სურვილი გაქვს, თუ გული გერჩის, შეიძლება რომ იახციო რაღაც შედეგს და შემდეგ თავობებს უფრო გავუადვილდებათ. ძალიან ცუდი დრო გამოვიარეთ ჩვენ. Ძალიან ცუდი და ნამდვილად არ მინდა ესეთი გამოცდილება, რომ კიდე სხვამ გაიაროს, მაგრამ ალბათ მომავალში ეს ყველაფერი ცოტა სხვა მხარეს წავა და უფრო მარტივად შეეძლებათ, რომ და მიაღწიონ ესეთ შედეგებს. იყო შემთხვევები, რომ სახლიდან რაღაც ნიფს გამოვიტანდით, შეიძლება გაგვეყიდა ან გამოგეტანა სესხი, რაღაცა მინიმალური თანხაზე იყო ლაპარაკი და წასულიყავი მთაში. ან მოგეგროვებინა რაღაც კაპიკ-კაპიკ ფული და წასულიყავი თუნდაც მყინვარწვერზე, ამდენ რაღაც ნათხოვარი თხილამურით, ნათხოვარი საძილე რაღაცა გაქვს, მაგრამ რაღაც ვერ ითხოვე, ყველაფერს ვერ ითხოვებით, მაგრამ მივხედავთ მაინც მაგისა, მაინც მივდიოდი და ყოველ შემთხვევაში წასულვარ ბორჯომიდან მატარებლით, მე გადამჯდარ ვარ სამარშრუტო ტაქსში. Mă როცა ar ქონია თანხა, რომ იქიდან ასულიყავი, თქვა გერგეთის სამებაზე 6 კილომეტრია და არავინ აღარდის ახლა ქვევიდან. Იყო შემთხვევა, ამ ყველაფრის ფეხით შევა გვიწევდა, საჭმელზე იყო საუბარი და უბრალოდ ტრანსპორტირებაზე, რომ იქამდე მიგვეღწია. Ამის გულისთვის ბევრჯერ გვისესხია თანხა, ბევრჯერ სესხი გამოგიტანია, რაღაცა გაგვიყიდია ნივთი. Და ნუ ეგრე მე არავის არ უსურვებდი, რომ მაგ მდგომარეობა შემდეგმა თავობა მოუწიოთ, რომ აი მაგდენი იწვალონ, რომ თამდე მივიდნენ და მთაში წავიდნენ.
ეს ელემენტარული პირობები ალბათ უნდა ქონდეს ყველა.